კარწახის საბაჟო განშვე პუნქტზე საბაჟო კონტროლის პროცედურები 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს. ტვირთების კიდევ უფრო სწრაფად იდენტიფიცირებისა და შეუფერხებლად გატარების მიზნით გაზრდილია მებაჟე ოფიცერთა შემადგენლობა. მათ შორის გადმოყვანილია მებაჟე ოფიცრები ვალის საბაჟო განშვეების პუნქტიდან. აღსანიშნავია, რომ მომატებული საერთაშორისო ტვირთნაკადის პირობებში გაზ უწერთან შედარებით მნიშვნელოვნად გაიზარდა კარწახის გავლით შუა აზიის ქვეყნების მიმართულებით გადაადგილებული ტრანზიტული ტვირთების რაოდენობაც. Ბოლო ერთი თვის მონაცემებით საბაჟო განშვეების პუნქტი კარწახის გავლით საქართველოს ტერიტორიაზე შემოვიდა 5000-ზე მეტი სატრანსპორტო საშუალება, ხოლო საქართველოდან გავიდა 9200-ზე მეტი სატვირთო ავტომობილი.